მოვედი ბეჟოსთან. როგორ ხართ? გუროც მოვიდა თავისი გლადიატორით. როგორ უნდა დავიწყო, მოგესალმები? აი რას ნაბარა? ჩვენს ახლად შექმნილ კლუბში შემოვიდა პირველი სამაშველო თხოვნა. მოკლედ სამხედიანიც ჩავარდა, ისინი კი არა მოიყვანა, თვითონაც ჩავარდა. მართლა რო გითხრა, ფეხბურთზე მივდიოდი ეხლა. ჩვენება ჩვენებს რო უნდა მოუყვან. ჩვენება ჩვენებს. ამ ბიჭის ფაქტიურად პირველი გამოცდა უკვე სრულ საბრძოლო მდგომარეობაში და პირველივე სამაშველოზე და მოგესალმებით, მოგესალმებით. როგორ ხარ გივი? ხო ხარ ჯანზე? წყალი ეხლა რატო ჩამომდის? ხო არ წვიმს რა? არ ვიცი. ო მაგარი გაღმართია ბიჭებო. არა უნდა დაუშვათ რო. თქვენ ისე უნდა ნახოთ სადა ვართ ჩავარდ. ნახავთ, არა უშავს. ეს სამხიდიანიც უნდა ამოვიყვანოთ? აი სამხიდიანის პატრონი სახლს წავა. ეხლა მე უბრალოდ ვცდი ასვლას. რა დონეზე უჭირს მანქანას ვნახოთ. გაურეკოთ წინის პატრონს? რამდენი ტონა იქნება? 8 ტონა. 8 ტონა. ბიჭო, ზილის ძღოლი მოვიყვანოთ, ფეხითო ძალიან შემწვარა. მიეხმარე, მიეხმარე. გასაბნელები ვართ რა დაგვეხმარე. არ ეყო და ზილი დამებიდო. დაუქოქავი ამოვიყვანოთ და მაგას ვიძახი დაუქოქავად ამოვიყვანოთ მეთქი და ხო, ეს არის, აი ხა ბიჭებმა გაუგვრითო და წამოვიყვანთო და ხო წამოხვალ? რა ნაკლები ვარ. ზილს ვერხვეწებით ამ. სამხიდი. მოდითო, რავი სახლში ვარ. მივაყენე რაღაცა იმას ბუგაროქს, მაინც არ დაბუქსავდა და რა ვიცი ხა რა, აბა რა არის ხა. პირველის მერე ფაქტიურად სუტკა არის აქ ხარ? აქაურ სოფელში გავიცანით ყველა, სულ ოთხი კაცი. ყველა გაიცანით. ცხოვრობს. და ნუ ეგრე მოვიფიქრეთ, რომ ზილი ამოგვიყვანა. ხო, ანუ რთული გზა იყო, აქედან გამომდინარე ავირჩიეთ თქვენი. დიდი მადლობა რომ ესეთი ნდობა გაქვთ. თქვენი მეგობარია? კი, ჩემი ბავშვობის საკუთი. და გაჩხირე იმაში, არ ქვია, არა, თქვენ დაელოდეთ საათ ნახევარში მეორე ხუთ წუთში მივა. წვეთში ოთხით რო ხელებითაც რომ მიდიხარ, აი ეგეთი ხმებია და რა გიშველო მეთქი რითი დაგეხმარო თქო და ჩემ თავს მივხედავო, პროსტო ეხა უნდა გავთიშავ. თავი დავალე. მენია ზილი? ზილი და სალამი. შეგაგივარჯოს უკვე ჯიგარი, უკვე ჯიგარი. შეგაგივარჯოს ღმერთი. გუბის წყალი უნდა ჩაასხა კაცო. მაგის, მაგრამ უკვე მაგის წყალი. გუბის წყალი უნდა ჩაასხას, იკაიფე რა ტექნიკა რას უძლებს და ჩვენ კიდე იმით ზიზილ პიპილ ორანგრე იდგინა ამოვიყვანო. რამდენი ლიტრა ჩადის? ბევრი. დაიქოქა, დაიქოქა. ოთხამდე თუ არ ავიდაო, წნევა. აი ეს, წინაშიც ვევქაო. კაი, მოიცა, მოიცა. ეჟო! ბლოკები დაძარი, ბლოკები. ხო იცი შენ შენი იცი, იმან არ იცის იგი? ვიცი, ვიცი, და ეგ მომენტი დავიჭირეთ ჩვენ. არაფერ ვერ დარტო, არაფერი მიჭირს. ოპ, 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 ოპ. ვა, ორივე ბლოკით უჭირს იმას. მოდი. ჩვენ გმირები რა. შანთები. შანთები დაეყანე. ზაგლოში წე მაშინ. აუ ბავშვია ბიჭო. შო შო. ბიჭო, ვინმე არის კიდე მანქანა? კი, კი, აგე გამოდის კაცი. გამოდის, გამოდის. მთავარია ყველა კარგად არის. იმედია სახლში სახლამდე მივალ ხო ბეჟო? მივალ. არა როდის აი რა. ხო. შველოში არ იყო წამოსული, ერთი ნინა სულ არის, აი. აბა კარგად, გურო. აბა, მომავალ შეხვედრამდე. მშვიდობიანი ღამე.